ყველა შემთხვევაში სტუმარს ვიღებ მამაო. ეხლა როლანდი საფიცავს არ გადამ. საქართველოს ფიცავს. აუ საქართველოს. დავაი დავაი დაიცა. ისო. უბოსო დაადრები უბოსო. უბოსი ხავდე შენი მიშა და ეხლა როლანდი შავდე. იცა არაფრი ჩეტანა არ შეიძლებაო იმას ციხეში უდა ნახშირი დაწერა ნახშირი შენხო შენხო რონალდინიო ხარ დაბელახე რონალდინიო დაბელახე ჯგარა ცაცხები გამოუშვი წინ ცაცხები მოდი და მოდი ცაცხები მოდი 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 შემოდი წინ ისინი მორალურად კუთხლება რა თქმა აფხაზეთში წასვლის და მოთხოვნის, იმიტომ რომ მე არ ჩამიბარები აფხაზეთთან. მე არ წამიგი აფხაზეთში. როლანდ ახალაიამ და მიშა სააკაშვილმა წააგო აფხაზეთში. ა საშკომელე ტელეფონი დამეგავე როლანდი ახალაიას ქონია დღეს პრეზენტაცია წიგნი ის პრეზენტაციით ბაჩო ახალაიასი და არ ვიცი ის წიგნი რა საინტერესო უნდა იყოს და რა უნდა ეწეროს იმ წიგნში
რამდენი გაუპატივრა, რამდენი აწამა, რამდენი მოკლა. ფარდავაზე ელაპარაკა იმ ფარდავაზე, რომელიც ბათუმში დაახჩვეს და ასეთი რამდენი. მაგრამ მე ახლა საწუთს ხედავ, ეს არის ჩვენი დაპირისპირება, რაც ხდება. ქართველი ქართველს უპირისპირდება. ეს ამის მიზეზია. როლანდი ისე არ წავა ამ ქვეყნიდან, რომ აი ქვეყანაში სისხლის ქვეყანა რაც უნდა. და ჩვენ, აი ქართველები, აი მართლა რომ არ მინდა ერთმანეთს დაუპირისპირდეთ, მაგრამ ნაციონალები არ ეძლევიან იმის საშუალებას, რომ ვაპატიოთ ყველაფერი და მოინანიოთ. მე როლანდ ახალაიას ზუგდიდში არ გამოვჩო. მე არ მივცემ როლანდ ახალაიას ზუგდიდში სიარულის უფლებას. მე არ მითქვია, მე რომ ნახე და აფხაზეთში მე უნდა დაბრუნდე. აფხაზეთში ის დევნილები დაბრუნდებია და უნდა დაბრუნდე, რომლებიც პოლიციამ დაღაჭყლდა. მათ მორალური უფლება არ აქვთ, რომ მოითხოვონ აფხაზეთში დაბრუნება. იმიტომ რომ ჩემთვის როლანდ ახალაია და პუტინი და სააკაშვილი ერთია. ესენი არიან პუტინის პუტანკები. მე არ დამიკარგავს აფხაზეთი. მიხეილ სააკაშვილმა, როლანდ ახალაიამ, ედუარდ შევარდნაძემ და ამათმა დაკარგეს აფხაზეთი. ქართული საზოგადოება უნდა დაბრუნდეს აფხაზეთში როლანდ ახალაიასა და მისი მოხალატე შვილების გარეშე. კიდევ ერთხელ გეუბნებით. რა მდგომარეობაა დღეს? ბიზნესმენი პოეტი კაკალაშვილის მწერალი ამუნია მილიციელი ახალაიას შემოქმედება. აი რაზე დავჭით. მე ბოდიშხტი იმ პოლიციას რომელს დღეს დაზიანდა ყველა დარბაზის სახელი. ჩემი თავი მაშინ პოლიციას ვხდი ბოდის, ის რაშულაში იყო, შეეწრა თავის მოვალეობას იმას, მოხდა ეს ბოდის გირთით. ვინც შეგაწუხებ, ჩვენ შევაწუხებთ აი ამ ბრიყვებს. თქვენ დაშვა რა გვინდა. ამიტომ ჩემს ერთასებო დიდი მადლობა დღეს ამ კეთილგულოვანი დამოკიდებულებისათვის, ამ ღირსებისთვის, ამ ღირსეულის აქციისთვის და შევემზადოთ ახალი აქციისთვის. ძალიან ხართ შუდობიანად, კეთილგულოვნად დავტოვოთ ეს ტერიტორია და გავემგზავროთ ჩვენი ოფისისკენ, ცენტრისკენ, ის შევიცვალოთ და ის შევხედოთ.